სავედრებელი პარაკლისი წმიდათა მენელსაცხებლეთა დედათა, მართასი და მარიამისი, მართალ ლაზარეს დათა და სხვათა მენელსაცხებლეთა დედათა, მარიამ მაგდალინელისა, მარიამ კლეოპასი, სალომესი, იოანასი, სუსანასი და სხვათა. უფალო იესო ქრისტე, ძე ღვთისაო, ლოცვითა ყოვლა წმიდისა, დედისა შენისათა და ყოველთა წმიდათა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. მეუფეო ზეცათაო, ნუ გეშინის მცემელო, სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა, საუნჯეო კეთილთაო, მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვედ და დაემკვიდრე ჩვენ შორის და წმიდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიძისა, დააცხოვნე სახიერო სულნი ჩვენი. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდაო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდაო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდაო, შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა, აწა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ყოვლა წმიდაო სამებაო, შეგვიწყალენ ჩვენ. უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან. მეუფეო შეგვინდე უსჯულოებანი ჩვენი. წმიდაო მოიხილე და განკურნე უძლურებანი ჩვენი. სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმიდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი. ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა იმომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი. ვითარცა ჩვენ მივუტევებ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მოვედით თაყვანივცეთ მეუფესა ჩვენს აღმერთსა. მოვედით თაყვანივცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენს აღმერთსა. მოვედით თაყვანივცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. უფალო შეისმინე ლოცვისა ჩემისაი, ყურადიღე ვედრებაი ჩემი ჭეშმარიტებითა შენითა. შეისმინე ჩემი სიმართლითა შენითა და ნუ შეხვალ სასჯელსა მონისა შენისა თანა. რამე თუ არა განმართლდეს შენ წინაშე ყოველი ცხოველი, რამე თუ დევნა მტერმან სული ჩემი და დაამდაბლა ქვეყნად ცხოვრებაი ჩემი. დამსვა მე ბნელსა შინა ვითარცა მკვდარი საუკუნოი და მოეწყინა ჩემთანა სულსა ჩემსა და ჩემ შორის შემიძრწუნდა გული ჩემი. მოვიხსენე დღეთა პირველთაი და ვიწვრთით ყოველთა მიმართ საქმეთა შენთა და ქნულ სახელთა შენთასავს რახვეთ. განვიპყრენ შენდამი ხელი ჩემი და სული ჩემი ვითარცა ქვეყანაი ურწყული შენდამი. მსთვად შეისმინე ჩემი უფალო, რამე თუ მოაკლდა სულსა ჩემსა, ნუ გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩემგან და ვემსგავსო მათ, რომელი შთავლენ ან მღვიმესა, მასმინე მე განთიად წყალობაი შენი. რამე თუ მე შენ გესავ, მაუწყე მე უფალო, გზაი რომელსაც ავიდოდი, რამე თუ შენდამი აღვიღე სული ჩემი, მიხსენ მე მტერთა ჩემთაგან უფალო, რამე თუ შენ შეგევედრე, მასწავე მე რა ითავ ყონებაი შენი, რამე თუ შენ ხარ ღმერთი ჩემი, სული შენი სახიერი მიძღოდეს მე ქვეყანასა წრფელსა, სახელისა შენისათვის, უფალო მაცხოვნო მე და სიმართლითა შენითა გამოიყვანო ჭირისაგან სული ჩემი და წყალობითა შენითა მოსრნე მტერნი ჩემნი. და წარწმიდე ყოველი მაჭირვებელი სულისა ჩემისანი, რამე თუ მე მონაიშენი ვარ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. აწდამარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. აუარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ უკუნისამდე არ წყალობა მისი. ყოველი თესლები გარემომადგა მე და სახელითა უფლისათა ვერეოდე მათ. არა მოვკვდე, არამედ ვცხონდე და განსთქმე მე საქმენი უფლისანი. ლოდი, რომელი შეურაცხყვეს მაშენებელთა, ესე იქმნა თავკიდეთა უფლისა მიერ იყო ესე და არს საკვირველი წინაშე თვალთა ჩვენთა. მენელსაცხებლეთა დედათა წინაშე უფლის საფლავისა წარდგომილთა ანგელოზმა უღაღადა, ჯერ არს ნელსაცხებელი შემურვად მკვდართა, რამე თუ ქრისტე უცხო არს ხრწნილებისაგან და თქვენცა ღაღადყავთ, აღდგა უფალი და მოანიჭებს სოფელსა დიდსა წყალობასა, დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. ტირილითა მიისწრაფდით რა ი დედანი ღვთისმოშიშნის საფლავთა ნელსაცხებელითა შემურვად უხრწნელთა ხორცთა უფლისათა სიხარული აღდგომისა მისისა ი გახარათ ანგელოზმან და გრქვათ. უთხართ მოწაფეთა, ნუ ღარახართ თქვენ მწუხარეი, აღდგა ქრისტე მკვდრეთით და წარხვედით ხარებათ მოციქულთა და ღაღადყავთ. გიხაროდენ, უფალი აღდგა მკვდრეთით, რომელმან განანათლა სოფელი, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. არასადა დავსტუნდეთ ღვთისმშობელო ძლიერებათა შენთაქებად, უღირსნი ესე მონანი შენი, რამე თუ არა თუმცა შენ გფარევდი ოხითა შენითა, ვინ მცა სადა გვიხსნა ჩვენ ესოდენთა ჭირთაგან, ანუ ვინ მცა დაგვიცვა ჩვენ აქამამდე ფლობილად, არასადა განგეშორეთ ჩვენ დედუფალო კურთხეულო, რამე თუ შენ იხსნი სულთა ჩვენთა ყოველთა განსაცდელთაგან. მიწყალე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოება ი ჩემი, უფრო ის გამბანე მე უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმიდე მე, რამე თუ უსჯულოება ი ჩემი მეუწყი და ცოდვა ი ჩემი წინაშე ჩემს არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რაითა განმართლ და სიტყვათაგან შენთა და სლოს ჯასა შენსა, რამე თუ ესე რა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემმან, რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება ი შეიყვარე უჩინონი და დაფარული სიბრძნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუპითა და გამწმიდნე მე. განბანო მე და უფრო ის თოვლისა განსპეტაკდე მასმინო მე გალობა და სიხარული და იხარებდნენ ძვალი დამდაბლებული. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უსჯულოება ი ჩემი ახოცენ გული წმიდა ი დაბადა ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმიდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უსჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენაი ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო ბაგენი ჩემი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთ უმცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღვთის არ სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხოს. კეთილი უყავ უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღაშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნეს მსხვერპლი სიმართლისა, შესაწირავი და ყოვლა დასაწველი, მაშინ შეიწირნენ საკურთხეველსა შენსაზე და ზვარაკნი. შეწყნარებულ იქნეს მოსეს გალობისა სულო და ღაღადყავ, მფარველო და მწეო ჩემო, მხსნელ მექმენ მე, შენ ხარ ღმერთი ჩემი და განგადიდო შენ. წმიდანო, მენელსაცხებლენო დედანო, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. ღვთისმოსავთა მენელსაცხებლეთა ხსენებასა აღვასრულებთ ქრისტე, მოწაფეთა შენთასა და ვუგალობთ ბრწყინვალეს ამას აღდგომასა შენსა. წმიდანო, მენელსაცხებლენო დედანო, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. აღდექრა ის საფლავით უძლეველი ბრძოლასა ქრისტე მეუფეი, თანა აღადგინე ძლეული და დაცემული ბუნებაი კაცთა ნათესავთაი და შემოსე უხრწნელი შვენიერებაი, ხორცთა მათ გახრწნათთა, დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. შემდგომ აღდგომისა მის შენისა ქრისტე მოვიდა ანგელოზი ნათლისა იზეცით, გარდა აგორვა ლოდი და დაჯდა მასზე და რაითა ახაროს აღდგომისა სიხარული გლოვით მოსრულთა დედათა. აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. პირველ იგი წყევაი დახსენ უბიწო, გამოზარდე რაი წიაღსა შენსა კურთხევაი ჩვენი და შევყრმაი, რომელ არს ღმერთი ჩვენი ხორცით ამოსრული. უნაყოფოი გონებაი, ჩემი ნაყოფიერყავ შემოქმედო და განმსწავლელო სულთაო სახიერითა მით გულმოწყალებითა შენითა, წმიდანო მენელსაცხებლენო დედანო, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. წინა უსწრეს ცისკარსა მარიამ მაგდალინელმან და მარიამ წმიდამან ღვთისმშობელმან და მოიწიეს საფლავად და იხილეს ანგელოზი მჯდომარე ლოცაზე და ახარებდა რაი ქრისტეს აღდგომასა. წმიდანო მენელსაცხებლენო დედანო, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. მარიამ იაკობისა და იოანა და სხვანი მათთანა განმზადებულნი დედანი საკმეველითა და სულნელებითა ცისკარსა მსთვად მიისწრაფდნენ საფლავად უფლისა შემურვად ხორცთა მისთა. დიდება მამასა და ძესა და წმიდა სასულსა. მიუთხრა რა იმოციქულთა მაგდალინელმან, პოვნა კვალად დედანი, წარხვა რა ისაფლავად დუმილით, არ არასა იტყოდა რა იგი იხილა, არამედ მოელოდა საქმით გამოჩინებასა ჭეშმარიტებისასა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. კურთხეულხარ უბიწოო ქალწულო დავითის ძირთაგან აღმომორჩებულო, რამე თუ შენგან აღმოეცენა კვერთხი და ყვავილი, ქრისტე, რომელმან ჩვენთვის ხორცნი შეისხნა. გვიხსენ განსაცდელთაგან მონანი შენნი. ყოვლად წმიდაო ღვთისმშობელო ქალწულო, რამე თუ ჩვენ ყოველი შემდგომად ღვთისა შენ დამოვილტვით ვითარცა უძლეველისა ზღუდისა და შუამდგომელისა. მოიხილე ჩვენზე და ყოვლად ქებულო ღვთისმშობელო და ხორცთა ჩვენთა წყლულებანი ბოროტნი განკურნენ და სულისა ჩვენისა სნეულებანი. უფალო შეგვიწყალენ, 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 უფალო შეგვიწყალენ. დღეს ამას სიხარულისა აღდგომისა შენისასა ქრისტე ღმერთო დედანი მირბიოდეს საფლავად, ვითარცა თქვა დავით წინასწარმეტყველმან, მისვლით მივიდოდის და ტიროდის, რომელთა მიაქუნდა ნელსაცხებელი, მოსვლით მოვიდოდის და უხაროდა, რომელთა მოაქუნდა სიხარული აღდგომისა შენისა იმ მაცხოვარ, მარადის გაქებთ და გაკურთხებთ შენ, დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. სიონი განშვენდების და იერუსალიმი შეიმკების და წმიდაი აღდგომაი აღივსების მადლით, არამე თუ მეუფე ჩვენი ქრისტე ვითარცა სიძე ეგრეთ გამოვიდა საფლავით და მარიამ მაგდალინელი წარავლინა მოციქულთა ხარებად, რაითა წარვიდნენ გალილეად და იხილონ აღდგომილი უფალი, რომელთა სიხარული თაყვანს დავითის გალობასა ღაღადებდეს და იტყოდეს: შენ გვშვენის გალობა ღმერთო, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. დაამხორა ის სიკვდილისა სამეფოი აღდგომითა თვისითა ძემან შენმან, ჩვენცა თვისთანა აღგვამაღლა და განგვახრთო, ვითარცა ყოვლად ძლიერმან ღმერთმან. ამისთვის დაუცხრომელად ვუგალობთ მას და გადიდებთ შენ მარიამ ღვთისმშობელსა. წინაი იხილა რა ქალწულისაგან შობაი შენი წინასწარმეტყველმან, ქადაგებდა და იტყოდა: სმენა იმესმა შენი ქრისტე და შევძრწუნდი, რამე თუ მომავალ ხარ კეთილჩრდილოვანისა წმიდისა მის მთისაგან. წმიდანო მენელსაცხებლენო დედანო, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. წმიდანიცა იგი დედანი შიშით მიიწივნეს რა ის საფლავად ღვთისა, ანგელოზმან შეაძრწუნა მცველი იგი დათხეული ქვეყანასა და პირითა მხიარულითა მიხედნა დედათა და ყოველივე შიში განაქარვა გულთაგან მათთა. წმიდანო მენელსაცხებლენო დედანო, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. ნუ გეშინინ, თქვა ანგელოზმან, არამედ გიხაროდენ და მხიარული ყვენით, რამე თუ საქმე გიქმნიეს ღირსი გვირგვინისაი, ნუ გეშინინ, ერთისა უფლისა მონანი ვართ მეცა და თქვენცა და ვადიდებთ ერთსა მეუფესა და ღმერთსა, დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. ვუწყივით არ მედეძიებთ იესოს ჯვარცმულსა, ეტყოდა სიხარულით უხორცოი არა არს აქ, არამედ აღდგა ვითარცა თქვა, რამე თუ ვერ დააყენეს საკვირველთა მათ საფლავისათა და ბეჭედთა რკინისათა აღდგომაი მეუფისაი. აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ვინაი შეუძლოს ქებაი დიდებისა შენისაი უბიწოო, ვინაი გამოთქვას ქვეყნიერთაგან, რამე თუ განუხრწნელად შევ ცხოვრების დამდებელი ღმერთი, მრავალთა ცოდვათა საკურელთა გამხსნელი, რამე თუ რაიცა ენებოს აღასრულებს. განაბნიე წყვდიადი სულისა ჩემისაი მაცხოვარ, ნათლითა მცნებათა შენთაითა, მხოლოო მეუფეო სოფლისაო. წმიდანო მენელსაცხებლენო დედანო, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. ხმაი ანგელოზისაი გახარებდათ აღდგომას. საფასეი მოუკლებელი აღდგომილ არს ქრისტე და აჰა საფლავი ცარიელ არს. წმიდანო მენელსაცხებლენო დედანო, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. მომავლინა მე რაითა გახარო თქვენ აღდგომაი მისი ქრქვა ანგელოზმან, ძრწოლაი შეედვა მე კარეთა ჯოჯოხეთისათა კარნი განახრნეს და ვერავინ იკადრეს დაყენებათ მისთან აღდგომილთა. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. ჭეშმარიტად ღირს იყვნეს ხარებასა მას ანგელოზისასა, წმიდანი იგი დედანი, მარიამ კლეოპა და სალომე და მართა და მარიამი და რამე თუ ესე ვითარი აჩვენეს სიმხნეი და სარწმუნოება იმ ხურვალეი, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მოვედით მორწმუნენო, ვუგალობთ ბუნებათა განმაახლებელსა უთესლოითა შობისა, ზესთა ბუნებათასა მშობელსა. ცოდვითა სიღრმესა დანთქმულ ვარ და ღელვაგვემულ სოფლიურისა ზღვისა ჯურღმულსა შინა. გარნა აღმომიყვანე ვითარცა იონაი სიღრმითგან ვნებათა ისა და მაცხოვნემე. წმიდანო მენელსაცხებლენო დედანო, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. მი გაქუნდათ რა ინელსაცხებელი დედანო ანგელოზი გეტყოდათ, ქრისტე აღდგა საფლავით, ვითარცა ღმერთ არს, ხოლო თქვენ წარვედით და ახარეთ მოციქულთა აღდგომაი უფლისა და მოძღვრისა მათისაი. წმიდანო მენელსაცხებლენო დედანო, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. იხარებს ცაი და ქვეყანაი, მკვიდრთურთ და მგლოვარეი არს ჯოჯოხეთი შეიმუსრა რაი საწერტელი სიკვდილისა და ნაყოფი ცხოვრებისა აღყვავილნა, გეტყოდათ ანგელოზი მწუხარეთ ამათ დედათა და აღგავსოთ სიხარულითა დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. სახედელვისა მნათობი, ცეცხლისა ფერი, უსხეულო სამოსლითა ბრწყინვალითა ლოცაზე და მჯდომარე გეტყოდა დედათა, რომელი სურვიელად გეძიებენ მხსნელო, გიხაროდენ აღდგა უფალი, წარვედით და ახარეთ მგლოვარეთ ამისთა მოწაფეთა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. წიაღსა შენსა ვითარცა ვენახმან, განუხრწნელად შეიწყნარე, მტევანი უხრწნელებისა იუბიწოო და მისგან გარდა მოედინების ვითარცა ღვინო წყარო უკვდავებისა მომადლება ჩვენ და საუკუნოისა ცხოვრებისა. გვიხსენ განსაცდელთაგან მონანი შენი ყოვლად წმიდაო ღვთისმშობელო ქალწულო, რამე თუ ჩვენ ყოველი შემდგომად ღვთისა შენ დამოვილტვით, ვითარცა უძლეველისა ზღუდისა და შუამდგომელისა. მოიხილე ჩვენზე და ყოვლადგებულო ღვთისმშობელო და ხორცთა ჩვენთა წყლულებანი ბოროტნი განკურნე და სულისა ჩვენისა სნეულებანი. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. მენელსაცხებლეთა უბრძანე, რაითა იშვებდნენ ახოცე რაი აღდგომითა შენითა ცრემლი პირველი სამის დედისა ჩვენისა ევაისი, ქრისტე ღმერთო, ხოლო მოციქულთა უბრძანე რაითა ჰქადაგონ აღდგა მაცხოვარი საფლავით. ოდეს მიიწივნეს დედანი საღვთოისა მისგან გამზადებული ნელსაცხებელითა საფლავსა შენსა ქრისტე ძეო ღვთისაო, მცველთაგან ზრუნვიდეს, იხილეს ანგელოზი მჯდომარე, ელვარე კარსა საფლავისასა, ხმისგან შეძრწუნდეს და დაიცვნეს პირისა ქვეყანისასა, მისგანვე სმენითა, ნუ გეშინისცემითა აღივსნეს აღდგომისათვის მკვდრეთით მაცხოვრისა უკვდავისა, რომელცა იხილეს და ახარებდეს მათთანა, ჩვენცა გვაცხოვნე კაცთმოყვარე აღდგომითა შენითა. უფალო შეგვიწყალენ, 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 უფალო შეგვიწყალენ. დიდება შენ და უფალო, დიდება შენ და სახარება მათესი. წუხრსა მას შაბათთასა, რომელი განთენდებოდა ერთბაშად, მოვიდა მარიამ მაგდალინელი და სხვაი იგი მარიამ ხილვად საფლავსა მისა და აჰა ძვრაი იყო დიდი რამე თუ ანგელოზი უფლისაი გარდამოხდა ზეცით. მოვიდა და გარდააგორვა ლოდი იგი კარისა მისგან საფლავისა და დაჯდა მასზე და ხოლო იყო ხილვა მისი ვითარცა ელვაი და სამოსელი მისი სპეტაკ ვითარცა თოვლი, ხოლო საშინელებისაგან მისისა შეძრწუნდეს მცველნი იგი და იქნეს ვითარცა მკვდარნი. მიუგო ანგელოზმან მან და ჰქვა დედათა მათ: ნუ გეშინინ თქვენ, ვიცი რამე თუ იესოს ნაზარეველსა ჯვარცმულსა ეძიებთ, არა არს აქ, არამე თუ აღდგა ვითარცა თქვა. მოვედით და იხილეთ ადგილი, სადა დაიდვა უფალი და ადრე წარვედით და უთხართ მოწაფეთა მის თავით არმედ. აღდგა მკვდრეთით და აჰა წინა გიძღვის თქვენ გალილეას. მუნიხილოთ იგი აჰა ესე რა გარქუ თქვენ, ხოლო იგი გამოვიდეს ადრე მიერ საფლავითა შიშითა და სიხარულითა დიდითა მირბიოდეს თხრობად მოწაფეთა მისთა. დიდება შენ და უფალო, დიდება შენ და დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. მეოხევითა წმიდათა, მენელსაცხებლეთა დედათა, მოწყალეო ახოცე ცოდვათა ჩვენთა სიმრავლე აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოება ჩემი და შემიწყალე მე ღმერთო. დედანო, ღვთიო განბრძნობილნო, კეთილ სულნელითა, მით მირონითა ეძიებდით რაი ქრისტესა აღდგა პირველ თქვენისა მისვლისა და ღვთეებაი მისი უქადაგეთ ყოველთა და უღაღადეთ მოწაფეთა. აღდგა საფლავით ცხოვრება ყოველთაი, აწ გვითხოვეთ მისგან სოფლისათვის მშვიდობით დაცვა,ერსა ჩვენსა ძლევა მტერთაზე და დამტკიცებაი მართლმადიდებლობისაი და სულთა ჩვენთა დიდი წყალობა. უფალო შეგვიწყალენ, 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 უფალო შეგვიწყალენ. ქერუბიმთა მიმსგავსებული ყრმანი სახმელსა შინა შვებითა ღაღადებდეს კურთხეულარს ღმერთი, რამე თუ მართლითა მშჯავრითა თვისითა მოაწია ჩვენზე და ესე ცოდვათათვის ჩვენთა ყოვლად ქებულარს და ყოვლად დიდებულ უკუნისამდე. წმიდანო მენელსაცხებლენო დედანო, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. ხარებაი ანგელოზისაი გესმოდათ რაი დედანო, მეუფეი ჩვენი ქრისტე გამოვიდა საფლავით და გრქვა: გიხაროდენ და მხიარული ყვენით. სიკვდილი ძლეულ არს ეშმაკი დაცემულ, მსახური მისი სირცხვილეულ, ხოლო საფლავი ჩემი წამებს ძალსა ჩემსა. წმიდანო მენელსაცხებლენო დედანო, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. იხილეთ რა იესო აღდგომილი საფლავით მირბიოდით თხრობათ მოციქულთა და ახარებდით აღდგომასა ძისა ღვთისას, რამე თუ აღდგა ქრისტე მეუფე უკვდავი, რომელმან დასტრგუნა სიკვდილი და განაახლა ადამ და მოანიჭა მორწმუნეთა აღდგომა. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. მენელსაცხებლეთა ხარება იმიჰმადლე აღდგომითა შენითა სახიერ და წარგზავნე იგინი, რა ით აქ ქადაგონ და არქუნ მოციქულთა შენთა. წარვედით და იქადაგეთ აღდგომაი ჩემი, რამე თუ განვაპე საკვრელი მრავალთა შეცოდებათაი. აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ვითარ დაიტიე წიაღსა შენსა უბიწო, ვითარცა ყრმა რომლის წინაშე ვითარცა ღვთისა ძრწიან ყოველი ძალნი ანგელოზთანი, არამედ ენება რა იხსნა ადამისა მოდგმისაი, წიაღსა შენსა დაემკვიდრა, რა ითა იხსნას ადამ, განაქარვებს რა იძველს ამას წყევასა, ვითარცა მწარესა სამსალასა. შეუწველი მაყვალი მოსეს მიერ ხილული მთასაზე და სინასა წინასახე იყო ქალწულისა სასწაულისა და აკურთხევდით ყოველი საქმენი უფლისანი უფალსა. წმიდანო მენელსაცხებლენო დედანო, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. ვითარცა გიხილოს შენ დედათა მეუფე უკვდავი მოკვდავთა მიერ სამარესა დადებული, რამე თუ ჰქონებდეს, ვითარცა ლიტონსა კაცსა განხრწნა და რამე დაახსნექ მკვდრეთით უკვდავი უფალი, რომელმან მოკვდავი აღმოიყვანე ნათლად. წმიდანო მენელსაცხებლენო დედანო, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. გლოვარეთა მოციქულთა აღდგომისა შენისა ხარება იესმა მენელსაცხებლეთაგან ქრისტე და მხიარული იქნეს უკუნისამდე, რამე თუ მკვდრეთით ახსნე კაცთმოყვარე და კაცნი თანა აღადგინე და აღდგომისა შენისა ყოვლადვე მადიდებელი განგვაახლე. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. ლარნაკი ნაწილთა თქვენთა ჰკურნებენ მიახლებულთა მათთა. წმიდანო მენელსაცხებლენო დედანო, და ჩვენცა ვსასვევთ შეწევნასა თქვენსა და გევედრებით ლამპარი სულთა ჩვენთა განაბრწყინეთ მიგებება ციძისა და უკუნისამდე გალობად მისა. აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. წიაღსა შინაშენ საუბიწო, მარადის ცხოველი პური შეურევნელად შეერწყო არსებასა ჩვენსა და შემხოლო იძეიდა ღმერთიო რითა ბუნებითა. მხოლოსა ღვთისმშობელსა ვაქებდეთ მორწმუნენო, რამე თუ ღმერთმა მისგან გამობწყინებული უჟამოი სიტყვაი წიაღსა მისა ხორჩესხმულ იქმნა უზესთა ეს ბუნებათა. წმიდანო მენელსაცხებლენო დედანო, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. ვითარ ჰგონებდნენ უშჩულონი იგი საფლავსა შინა ქრისტეს ღვთისა დაფარვასა, რამე თუ აღდგომილი განეცხადა დედასა თვისა და მოწაფეთა საშინელად და ზიარყვენ იგინი ანგელოზთა თანა უფალო. წმიდანო მენელსაცხებლენო დედანო, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის. ყოველი ანგელოზნი გარდამოსრულ იყნეს ქვეყანად, რა ითამცა მსახურეს უფალსა და ეგრეთ სახედე ჩვენეს ანგელოზნი იგი დედათა, რავდენითა იგი ბუნებაი შეუძლებდა. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. უსხეულოთა ანგელოზთა თანა შეერთებული უგალობთ რა იღმერთსა, აწ ჩვენცა შეგვეწიეთ დედანო სანატრელნო, რა ითა ღირს ვიქმნეთ უკუნისამდე დიდება და გალობად მის და აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. გიხაროდენ კარო ღვთისაო, გიხაროდენ კიბეო ზეცისაო, გიხაროდენ სულმცირეო ღრუბელო, გიხაროდენ მთაო წმინდაო, გიხაროდენ ღვთისმშობელო ხსნაო მორწმუნეთაო. ღირს არ ჭეშმარიტად, რათა გადიდებდე ჩემ ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელი იქმენ ყოვლად უბიწო და დედად ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზეშთა ესა სერაფიმთასა, განუხსნელად შობელსა სიტყვისა ღვთისასა, მხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ. ჰოი საკვირველო უცხო, პეტრე თავი იგი მოწაფეთაი შეშინდა ერთისა მხევლისა სიტყვათაგან და უარყო უფალი პირველ ჯვარცმისავე და კარისა მცველნი იგი ქრისტეის საფლავისანი, რომელთა იხილეს ბრწყინვალება ანგელოზისაი შეძრწუნდეს და დაცვივეს პირსა ქვეყანისასა სირცხვილეულ იქნეს და განიბნინეს, ხოლო თქვენ შემდგომად დაფვლისა დაივიწყეთ ყოველივე უძლურებაი დედობრივი და მიიწიეთ რა ის სიმხნითა ხილვად საფლავისა ტირილითა ეძიებდით კვამსამა მეუფოსა, სამ დღე კაცთაებრ მკვდრად შერაცხილსა, გარნახვთეებით მჯდომარეი იყო იგი საყდართა მამისა თანა და სულითა შთახთა ჯოჯოხეთისა ბჭეთა ტყვეთა განთავისუფლება და პყრობილთა განტევებად. მიხვედით და იხილეთ რა ი ადგილი, სადაც დადვეს მაცხოვარი ჩვენი, თაყვანის ეცით მას დედანო, რომელმანცა ეშმაკი სასიკვდინედ მოწყლა და სიკვდილი შემოცრა, ხოლო ადგილი იგი სამოთხისა უმშვენიერესი და ყოვლისა სამეუფოისა ტაძრისა უბრწყინვალესი იერუსალიმსა, დუმილით ქადაგებს ძალსა მას აღდგომილისასა და ჩვენცა მივისწრაფვით, რაითა მივემთხვივნეთ ბჭესა მას უხრწნელებისა და ქვაფსა, რომლითაცა მაცხოვარისაცა დააღმაღლდა და გევედრებით. შეგვეციეთ წინა შემისა, რაითა თქვენებრივითა ერთგულებითა ვემსახუროთ და მარადის ვაქებდეთ ძალსა მისსა. ანგელოზმან გაუწყათ მგლოვარეთა ღირსთა დედათა აღდგომა იმხსნელისაი მესამესა დღესამკვდრეთი და ახარეს რაი მოციქულთა შეურვებულთა მათ მიერ განეფინა კიდეთა ქვეყანისათა სიხარული ქრისტეის აღდგომისაი და აჰა აწ ჩვენცა თაყვანისცემთ ღმერთსა აღდგომილსა და ოხითა თქვენითა ვევედრებით ხსნასა სულთა და ხორცთავნებათაგან. აჰა აწ მოგზაურ ვექმენით გონებითა წმიდათა მენელ საცხრებელთა მათ დედათა წმიდასა ქალაქსა იერუსალიმსა, რაითა ვიხილნეთ სასწაული ქრისტეს აღდგომისანი, ლოდი გადაგორებული, საფლავი ცარიელი, ტილონი და სუდარანი მდებარენი, ანგელოზი მახარებელი, მათთვის გიხაროდენისა მღაღადებელი და თავადი აღდგომილი ძლიერი და ძლევა შემოსილი, შეურდეთ ფერხთა მისთა შეუხებელთა და ვევედროთ სულითა უკვდავსა მეუფესა რაითუ წარგვიმართოს გზასა მცნებათა თვისთასა და დაგვიცვას უხილავთა და ხილულთა მტერთა საფრთხისაგან. წმიდათა მენელ საცხრებელთა თანა იხილე რაი აღდგომილი ძეიშენი ქალწულო, ეტყოდი აღდექ და განაბნიე მტერნი აღდგომისა შენისანი ძლიერო და შეკრიბე წარმართი განბნეული ერად შენ დამოგებულად. აც ჩვენცა შეგვეციე და გვიხსენ საცდურისაგან ბოროტისა, რაითა არც აღა გამცემელ ვექმნეთ სიქადულსა ჩვენსა მართლმადიდებლობასა და ხმითა მაღლითა მარადის ვადიდებდეთ ყოვლა წმიდასა სამებასა. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ყოვლა წმიდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ, უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან. მეუფეო შეგვინდე უსჯულოებანი ჩვენი. წმიდაო მოიხილე და განკურნა უძლურებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმიდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა იმომეც ჩვენ დღეს და მომიტევე ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მივუტევებ თანამდებთა მათ ჩვენთა. დანუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელს, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. მიწყალე ჩვენ უფალო, შემიწყალე ჩვენ, რამე თუ ყოვლისავე სიტყვის მიცემისაგან უღონო ვართ. გარნა ამას ვედრებასა შენ მეუფისა სახიერისა ცოდვილი ესე შევწირავთ. მიწყალენ ჩვენ უფალო, შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. უფალო, შემიწყალე ჩვენ, რამე თუ შენ გესავთ. ნუ განმირისხდები ჩვენ ფრია და ნუცა მოიხსენებ უსჯულოებათა ჩვენთა, არამედ მოიხილე ჩვენზე და წყალობით, ვით არცა სახიერ ხარ და გვიხსენ ჩვენ სამართლად რისხვისაგან შენისა, რამე თუ შენ ხარ ღმერთი ჩვენი და ჩვენ ვართ ერნი შენი. ყოველივე ქმნულნი ხელთა შენთანი ვართ და სახელი შენი წოდებულ არ ჩვენზე და შემიწყალე ჩვენ აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მოწყალებისა კარი განგვიღე, კურთხეულო ღვთისმშობელო, რათა რომელი ესე შენ გესავთ, არა დავეცნეთ, არამედ განვერნეთ წინააღმდეგთა მტერთაგან, რამე თუ შენ ხარ ცხოვრება ნათესავისა, ქრისტიანეთასა, უფალო შეგვიწყალენ, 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 უფალო შეგვიწყალენ. სავედრებელი ლოცვა. ჰოი ყოვლად კურთხეულნო დედანო, წმიდანო მენელ საცხრებელნო, წინაშე ქრისტეს ჯვარისა უშიშად მდგომარენო, ვაქებთ სიყვარულსა და მოშურნეობასა თქვენსა, მოძღვრისათვის თქვენისა, რომლითაც ახვსილი წარხვედით სამარხოსა მისა კეთილსულნელებითა და მსთვად მოიწივნეს რაი შემურვად დაფლულისა, გეჩვენათ ანგელოზი ლოცაზე და საფლავისასა, გლოვით მისრულთა დედათა და გახარათ რაი აღდგომა იმა ცხოვრისაი საფლავით, გიბრძანათ ხარება იმოციქულთაი და ვითარცა მათ განფინეს სიხარული ქრისტეის აღდგომისაი კიდეთა ქვეყანისათა, ეგრეთვე კადნიერად ქადაგებდით თქვენ წინაშე ერთა მეფეთა და მთავართასა მკვდრეთით აღდგომილსა ქრისტესა და აც გაქვთ რაი კადნიერებაი დიდი, შეგვეციეთ წინაშე მისა, განგვამტკიცოს მეცხოვნებელითა ძლიერითა ჯვარისა მისი საისა და დაგვიფაროს გარემო დგომილთა მძვინვარეთა ჭირთა და საცდურთაგან, რაითა ჩვენცა გამოგვიბწყინდეს მადლი ქრისტესი, მკვდრეთით აღმდგარისა ღვთისა ჩვენისა და ღირს ვიქნეთ შესვლად მის მიერ გამზადებულთა ზეციერთა პალატთა შინა, რაითა თქვენთანა ვადიდებდეთ ყოვლა წმიდასა სამებასა, მამასა და ძესა და წმიდასა სულსა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზეშთაესა სერაბიმთასა, განუხსნელად შობელსა სიტყვისა ღვთისასა, მხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ. დიდება მამასა და ძესა და წმიდა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო იესო ქრისტე ძე ღვთისაო, ლოცვითა ყოვლა წმიდისა დედისა შემისათა და წმიდათა შენთა, იოსებ არიმათიელისა, ნიკოდიმოსისა, წმიდათა მენელსაცხებლეთა დედათა, მართასი მარიამისი, მარიამ მაგდალინელისა და სხვათა ყოველთა და ყოველთა წმიდათა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ. ლოცვა ხატისა მთხვევისა ზედა. განათლდა რა ეკლესიაი, ჩვენი გამშვენებელი ღვაწლით ამით თქვენითა მოციქულებრ მოღვაწენო, წმიდანო მენელსაცხებლენო დედანო, სიყვარულითა ამბორს უყოფთ წმიდათა ხატთა თქვენთა და გევედრებით შეწევნასა წინაშე მაცხოვრისა ჩვენისა, რაითა ხორცთა სენისაგან და სულთა ცოდვისაგან განკურნოს ჩვენ და მოგვანიჭოს ხსნაი ყოვლისაგან ბოროტისა. დედოფალო მარიამ, ბრწყინვალებაო ყოველთა წმიდათაო, ლოცვითა წმიდათა მენელსაცხებლეთა დედათა, ღირს მყვენ საუკუნოსა დიდებასა და ბრწყინვალებასა ძისა შენისა და ღვთისა ჩვენისა. ამინ.